ცოტა ხნის წინ ცნობილი გახდა, რომ კანადაში ერთი თვის წინ დაღუპული თენგიზ მოწონელიძის ოჯახს საქართველოს სახელმწიფო გადმოსვენებაში დახმარებაზე უარს ეუბნება. მოწონელიძის ოჯახი საგარეო საქმეთა სამინისტროს პასუხს დღეს დილიდან ელოდებოდა. ოჯახს სხვა პრობლემაც აქვს. მოწონელიძის კანადაში წასასვლელად მათ სესხი აიღეს, რის გამოც დღეს უკვე ბინასაც კარგავენ. ოჯახის უფროსი კანადაში სამსახურის საძებნელად მიდიოდა. გიორგი მანჯავიძე ამ წუთებში დაბრუნდა დაღუპულის ოჯახიდან, მას პირდაპირ ეთერში ვთართ. გიორგი, რა არის ის არგუმენტი, რის გამოც სახელმწიფო არ იღებს ვალდებულება საკუთარი მოქალაქის გადმოსვენებაზე? ნათე, ძალიან ძიმე სანახავი იყო ის სიტუაცია, რაც ოჯახში დაგხვდა. როგორც ოჯახის წევრები ამბობენ, არგუმენტი, პასუხი, რაც მათ საგარეო საქმეთა სამინისტროდან მიიღეს, იყო ის, რომ სახელმწიფო ამ ხარჯებს ვერ გაიღებს უბრალო მიზეზის გამო, რომ ეს თანხა სახელმწიფოს არ გააჩნია და მათ არასდროს არ გადმოუსვენებიათ არავინ სხვა ქვეყანაში გარდაცვლილ. ხარჯებთან დაკავშირებულიაო, უამრავი ადამიანი იხოცება საზღვარგარეთო, არავინ არ გადმოუსვენებიაო. ჩვენ სახელმწიფოსო ვერც ამას ვერ გადმოვასვენებთო. ჩვენას ვიზღო ყველასგან, ყველას მიმართა, აი თელ საქართველოს, თელ მსოფლიოს და მეხმაროს და ჩემი დეგო და მის საქართველოში და მის მიწაწყალზე დავასაბლავ მაინც. ძალიან გთხოვს ყველას გთ ხარჯდაღლისას თუ რამდენი დაждდება თენგიზ მოწონელიძის გადმოსვენება, ოჯახი სავარაუდოდ დღეს გაიგებს. ალბათ საქართველოს საკონსულოს ამ ყველაფერს კანადის მხარე მიუტანს. გიორგი, რაც შეეხება კანადაში დაკარგულებს, თუ არის რაიმე ახალი ცნობა მათ შესახებ? დაკარგულებს რაც შეეხება, სამი საქართველოს მოქალაქეა დაკარგული, რომლებიც ამ დრომდე არაფერი არ ისმის. ბოლო ინფორმაციით, რაც ჩვენ გავიგეთ, ოჯახის წევრებმა ერთ-ერთი ბიზნესმენის საშუალებით დაიქირავეს კერძო კომპანია, რომლებიც გააგრძელებენ სამძებნო სამუშაოებს.